მიდი, ჩართულია ძმაო და შენ იყავი წამყვანი. გახსენი შენ ჩემა. შეგენაცვალე. ეგ არის, გავხსენით. ხელოვ სასტავ, კაროჩე, ეხა ჩვენ გვაქვს აკაუნტზე დაახლოებით, რა დაახლოებით 47405 იუსი არის. ხო და ვეცდებით, რომ რაღაც პაწია სპინები ხო აზე ხარ ჩაიხუროს და გადაიხუროს. ხო და ჩვენთან არის სასტავი, დურუ მთისპყრობელი. აჩი ირლანდიის მეფე და გაგა ხის მეფე. გაგა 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 და ყავს ქალბატონიც. ხო, კაი. გაგა ვინ არის ბიჭო? ბოდიში, ბოდიში, ბოდიში. გაგას უძახდი და არ მოვიდა. გაგა? გაგა არ მოდის. კაროჩე, უეჭველი გვინდა, ეს გავწევ, ოკეი. M4 გვინდა უეჭველი. ჯოკერი. როგორ თუ რითი ვიწყებ? ანუ ამით იწყებ? თუ ამით ამთავრებ, ანუ ეს ამას ატარებ მარტო? არა, ჯერ ამით ვიწყებ. ჯერჯერობით და ალბათ დიდი ალბათობით გადავალთ იმაზე, რა ქვია, გილტი რო არის. კაცი ხარ ჩემი 47000 იუსიც M4 რა უნდა ატრიალოს რა დამახსოვს 9 ჯერ შე. კაი და გვინდა კაროჩე, მანქანა თუ დააგდო არის იდეალური რა. აი ეს მანქანა თუ დაგვიგდო, იმენა არის იდეალნა. წუხი შენ ჩემი ხო მჯერა? შენი მჯერა ყოველთვის და მჯეროდა. პირველივეზე დაგიგდებ, ძმაო. მე გეტყვი როცა ამას ხო? პირველივეზე არ აგდებს, პირველივეზე არ აგდებს ბრატ. კაი. აინახე. მოდი პირველი ათიანი გავუშვათ ეხლა და ვნახოთ. პირველივეზე დაუგდებ ზემოთ. აი პირველივეზე. არ გაჭედოს კოწოს. უყურე, უყურე. შეგენაცვალე ცოტა ხმას დავუწიო. კაი, აჩი რა იყო. ბიჭო, გრემ გადაბოლე. ერთიც გავუშვი ეხა პრასტოით და მერე გეტყვი რა უნდა ქნა. ბიჭო, მაინც რამ ხელა ხმა აქვს, ძმა. ეხლა დაუგდებ. შეგენაცვალე, ვაფშე არაფერი? მალადეც ძმა. ეხლა შეხედე, წუხი მისმინე? გისმენ ძმა. კიბზე მონიშნე. სოლიტერში, თუ სოლიტერში არის, ხო, მანდ მონიშნე. გადავდივართ ისევ M4-ის სპინზე. კი ბატონო. 540-იანს ვაჭერთ. აჰა. დაოცრება თქვენს წინაშე. შეგენაცვალე. ეს არის ტოპ გახსნა ძმაო. გაგა გიჟი ხარ ძმა, გიჟი. გაგას რომ ეძახი, მაგ ბიჭო, აი ეგ არის ბაზარი არა, კაი. თორე წინაზე რომ კაი, გიქსონ. ყველაფერი დაგაყრევ. კაი გიქსონ. უნდა დაგიგდოს უკვე წესით ეხლა. კაი, გარანტირებული ბოლოს გავხსნათ, ხო? ეგრე ჯობია. ხო, აბა რა, აბა. აუ ვაფშე ეს ხუთი დამიგდე ძმა და მე თვითონ ავირჩევ ძმა, შენ თუ არ შეიწყო თავი. ხა ეხლა ვარდება რაღაც წითელი ფერის. წითელი ფერის? ვნახოთ. ოპა. აი. ოპა, აუ რა კაი, იმენა ეს UMP არის იდეალნა. შეგენაცვალე. ბიჭო, ამ ეს ის აქ. რას ძახი თავის ისა kill message ძმაო და loot crate-ა. ხო. ძალიან მაგარია. ნახე ძმა. ჩემი სახელი შეხედე პროსტო ჩემი სახელი იასნა. კაი, გიქსონა სახელზე მაშინ ისევე. ეხლა M4-ია. M4-ია უეჭველი. ეხლა ეს ეხლა არაფერი არ არის რო იცოდი. უეჭველი აა ბიჭო, რაღაც ძალიან ლაითი. აა ეგ არაფერი. ეს ისი არის სკარელი. კაი, ერთი ორი სკიპი გავუშვათ ვაფშე. ერთი, ორი. ო. ეს ხო გქონდა? ეს ქონდა. კი, მე მგონი მქონდა, კი, მართალი ხარ და ერთიც ათიანი, არაფერი კრასკე ბიჭო მჭირდება ეხა მე სასწაულად. კაროჩე, ეხლა მე გეტყვი, წუხი. გისმენ, გისმენ. 60-იანი დაატრიალე. გამოდი. კაცშე. ინვენტარში შედი. რაღაცეები გამოკეთე და აქ ის. შეგენაცვალე ძმა. შედი და დაატრიალე. შედი. შამანი არა, რა, აუ გააფუჭე. არა ძმა, ნახე, ამან გააფუჭა ხო ხვდები? ეხა უყურე ძმა. კოსტა უყურე და დატკბი. აი არ უნდა ფოკუსი. უყურე და დატკბი. უყურე და დატკბი ბიჭო. არ დასკიბი. არ ვსკიბ რაღაცა. საიდან მოიტანა ბრატ ის იმანი გადიოდა გვერდზე ოთახს შედიოდა. აი ძმა. არა, მითხარი რა. მომინიშნე, მომინიშნე. გაფუჭე ძმაო. ოპა, მატერიალი. ოპა, მატერიალი. მატერიალი. აჰა, კიდე ერთი. ოპა, შეგენაცვალე, ჩანთა კარგია. ტიპი გავუფიშე, ორჯერ გითხარი, ორი ეს არის, ორი ნოლთან რა, კაროჩე რო იცოდით მაინც. კაი, ეხა M4-ის დროა ძმა, M4-ის, რა ვი? M4 გვესაჭიროება. არა, არა, მერე გახსენე. აუ, კიდე არაფერი, კაროჩე და ამის მომგონი, კაროჩე რა. მაი არ დასკიბო მიუშვი. კაი, მისმინე, ვაფშე ეხა ხო არ გავხსნათ ეს, რა ქვია, სამი ცალი გარანტირებული. დაიცე, გამოდი უკან რამდენი გაქვს სამი ცალი და რამდენი გაკლია 4-ზე. 45. კაი, მოდი, კიდე 200-მდე ავიყვან და მერე გავხსნათ. ხო. თავის ხოდით გავუშვათ. აი, ბიჭო, დააგდე რაღაცა რა. ძმაკაცო, მოდი პირდაპირ გავუშვათ ეგრევე. აი რა პონტია ჩემ ძესი ტიში ბრატ და კაროჩე, რომელიღაცა დამიგდე ძმაკაცო. აი, მის სოლიდერში გადადი. არა ძმა, რა ის სოლიდერი უყურე. გეუბნები. ნახე ვარდება? სკიპავ და ვერაფერს ვერ აგდებ. ის რო არ დამიჯერებთ ხოლმე მაგის ბრატ. კაროჩე 15 არის. მოდი ხუთს ისე დავატრიალებ ეხა. სკიპით გავუშვებ. 2 3 4 და 5. ოპა. ხოლო კარგია. და ერთი ათიანი გავუშვათ. დააგდოს რა ხო? მიდი რა გეხვერწები ბიჭო. არა ბიჭო, არაფერი და. კაი. აუ სასტავ ასევე კაროჩე ეს აქაუნთი YouTube არხი არის ახალი შექმნილი და იქნება ეს პირველი ვიდეო და გეხვერწებით, თხოვნა იქნება უბრალოდ რომ დავალაიქოთ და გამოვიწევთ რადგან შემდეგში ნუ უფრო უკეთესი ოპენინგები და რაღაცები მოვხოდოთ და თუ ვინმეს კიდე გექნებათ გასახსნელი ქეისები, არც იქ არ იქნება პრობლემა. მაგ კონტექსტსაც შემოვიტან, რომ კაროჩე ქეისები გავხსნათ რა და ასევე იქნება სხვა თამაშების ვიდეოები და ასევე თუ შევძლებს გავსტრიმავ კიდევაც ხოლმე რა. კაროჩე, მოდი ეხლა რა ვქნათ, ესენი გავუშვათ, იქნება დავაგდოთ M4 და გადავიდეთ გილდზე რა. M4 ან მატერიალი ბუჭუ. აი ეს M4 ან მატერიალი არ ძმა, მე მინდა M4, მაგრამ აგერ ძმა, აქ რაღაც სასტავმა მასწავლა რომ კაროჩე 1 2 ამაზეო, მერე აქეთო, მერე ისევ 10-იანზეო, ერთხელ 20-იანიო და 10-იანს გიგდებსო. პირდაპირ ერთხელ M4-ს აჭერო და ხსნი. ისე კრასკას გიგდებსო. ეხა გიგდებ. მერე გამოდიხარო ვაფშეო რა. ეს ირლანდიელი ბიჭი არის ერთი რა, იმან მასწავლა. აქა ვითომ ხსნი გადადიხარო რა და კაროჩე ხსნი და ეგრევე მოთხს ვაგდებო. სკარელი, მაგრამ კაია. არა უშავ რა, მაინც კაია ძმა. აი ბიჭო სკარელი დერს კი არის. კაი, ეხა M4 ძმა კაცო, M4. მიდი ბარე მოაყოლე. არა შენი დედა დავატირე. არა M4 უნდა დავაგდო უეჭველი ძმა, სანამ არ დავაგდებ არ მოვისვენებ. ვაფშე ამის მერე გაქშე და გოფე გაქშე გადაკვეთე ყველაფერი და აუ აჩი აი როგორ რაღაცეებს იმაშვება, კაროჩე მოდი ეხლა გათიშეო სტრიმიო ვაფშე კი არა ვიდეო გათიშეო, თავიდან შემოდიო, დაჯექიო და თავიდან გახსენიო და გააგდებსო და არ დააგდო ბრატ. და ხვალ გავაგრძელოთ. ბიჭო, ეგ კი არა, ძალიან მაწუხებს მე. თუ გინდა გადადი ცოტა ხანი ეგენი დაატრიალე და მერე გადმოდის ბოლო. აი მაგას ვაპირებ, მაგრამ ძალიან ხმა მაწუხებს მე ძალიან. და რა ვისი ჩემი? არა ბრატ, ჩემი. თამაშის, მა შენი ხო იცი არც რა შემაწუხებს. მე ვისი ეგ ვისი ხმა გაწუხებს. გაგა, ჩუმად იყავი ცოტა ხანი რა, აი ტვინი წაიღო ბრატი, მე აღარ შემიძლია. ეს რა არის? კაროჩე გაგვიჭედა. სამწუხაროდ ვიდეოც არ ჩაიწერა. გილდის ვიდეო. ნუ ერთ სიტყვით დავაგდეთ მატერიალები. ჩანთა დავაგდეთ, ხო? და განსაკუთრებული ისეთი არაფერი. მოლოტოვი და ის იყო და მერე M4-იც 14 რაღაც 13 მატერიალი გვქონდა, დავითრიეთ. ბიჭო, M4-ის ვიდეოც მე მგონი მეორე ნაწილში იყო, M4. აუ. ხო, M4-ის არა, M4 პირველ ნაწილში იყო. აუ, M4. არა, არ იყო პირველ. არა, აუ, არა, პირველში არ არის, მეორეში. აუ, რამდენი რამე გაიმაზა ბიჭო. კაროჩე, კაროჩე, M4-ს დავარდეთ. მარტო და მითიკის მანი დავარდა კიდე ერთი. აი ისე ვანახოთ რა. სკარელის ხო არ იყო მეორე? მეორეც სკარელის მე მგონი მეორეში იყო, ხო? კი, კი, სკარელი არა, სკარელი პირველში იყო. კაროჩე, სკარელი დავაგდეთ, ეს დავაგდეთ, ეს ორი გვქონდა. ეს მაინც დავაგდეთ რა. დალშე ბოლშე ისეთი არაფერი, ნუ ეს UMP პირველ ვიდეოში. მოტოები და მოტოები, ჩანთა, რავი, კაროჩე ესენი. ბიჭო, ოი, ეს ჩანთა არ დაგვიგდია ყველაზე ძირს კი. აი ხა იმაზე არ დავიწყებ ჩალენჯს. ნუ 16625 იუსი გვაქვს, ეს გილტი დავითრე თავის ფეხსაცმლით. კიდე ჩანთა დაგვიგდო, კარაბინი დავითრეთ ხო მართლა ბიჭო, კარაბინი, რას იძახი? უნდა მაინც ის არ ჩაიწერა, სადაც დაყარა რაღაცა. ნუ კაროჩე რა, დაყარა რა ეს ნაკვეთი. ხო, მაგრამ მატერიალები ხო ყარა ძმა კაცო. ნაკვეთი ვაქვს ეს ხო არის. მატერიალები საკაიფო ნატო. ხო და ვიყავით რა პროცედურაში. ეხა უნდა გეყიდა 6x და საპრესორი. კი ბატონო. ხო. ნა-ნა-ნა. ბიჭო ვაფშე აი ორი წამი ზემოთ ადი, სუხი იმის. ეს ხო არ დავითრიო ისე. მე დაწებული გვაქვს ბიჭო ის მე თუ არ არა ეს იმისი არის. ხო და ამას ქილმეშიზე რო ავიყვან უეჭველი ვიცი და ბარემ ეს ხო არ დავითრიო თქო. ბიჭო რაც გინდა. არა არ აი არ მინდა. ამას დავითრევ. და 6x დავითრევ რა. სო დალშე ბოლშე მეშე რა. ეს რა აუ არა და ის დერსკინეიდი იყო და. რა ესა? აუ. კაი არა უშავო. 250 250 სპინი გავხსენით ზუსტად. ბიჭო, ეხა მოდი მატერიალს გადავხედავ მე. რამდენი გვაქვს? 10 აქ გვაქვს. გასახსნელები გავხსენე. 5, 6, 6 აქ მაქვს, იმიტომ ის ხუთებიც არ მაქვს რა. 6, 7, დაახლოებით 6 7 მატერიალი აქედან დამემატება, ანუ 16 17 მატერიალი მაქვს დაახლოებით. 17. ერთი ნახე რამდენი უნდა. ერთი 9 მატერიალი უნდა ქილმეშიც. აჰა. ხო და ეხა უყურე. M4 უნდა ავიყვანო უეჭველი, რომ სტატრეკის ის გახსნას რა. ბიჭო ეს ესეც კაია ბიჭო, სკარელის მქონდა, მაგრამ კაი არა უშავს. ორივე დერსკია ბრატ. ბიჭო ავიყვანოთ? კი, მე შორის. აუ, 0.65 ბევრად მირჩევნია. ბიჭო მე ეს უფრო მირჩევნია. რა, ეს M4? ეს M4 ძალიან ძირს. ეს M4 მე იმას ეს ხო ძალიან დერსკია, მე პროსტა იმას ჯოკერს გეუბნები. კაი, მოდი რა ვაფშე რას ვიზავ, იცი? მაგ სტატრეკისთვის მერე ვიბრძოლებ, ეს ქილმესიჯი არის. ქილმესიჯი ეხა რაც არის მაქვს, აი ეს კარაბინი, კარაბინს ავიყვან. აი ის რა ქვია, M4 არა ყავს ქილმესიჯი და მე მერე ავიყვან სხვა ვიდეოში რა. ეგრე ჯობია. ვაფშე რა დაგვიშაქვს 16025 იუსი რა, მე შეიძლება ვაფშე აუ ის მინდა ბიჭო, მანქან მოიცადე ამას დავითრევ მგარე. რა შენ ადგილას ჯოკერს გავატრიალებდი? ლაკი სპინებში გადადი. აი მაგ თემაში ვარ ეხა, ლაკი სპინებში რა გვაქვს? აქ ისეთი არაფერი არ არის. ეს პანდა დაგდებული მაქვს. აქ რა გვაქვს? აქ რაღაც დაგდებული მაქვს, არ მახსოვს. აქ ეს ჩანთა დაგდებული მაქვს. არაფერი არ არის ისეთ სასწაული ძმაო რო გავხსნი. არაფერი არ არის. შენ ადგილას M4 გავატრიალებდი ის. ბიჭო. ეს არ მინდა ბიჭო M4. აი რაღა ეს დააგდე არის ბიჭო. ეგ დააგდე რა ქვია. ზმანი? აა ესა? არ ვთამაშობ ვაფშე ამით ძმა არ მინდა. ვაფშე არ მაქვს ამის ამ იარაღის მუღამი. პროსტა აქ ეგ 15 ქილომეტრი აუ ზმანი მაგრად მევასიდე. კაი მოდი კიდე 10-მდე გავუგრძელოთ ვაფშე რა. შევხედოთ. აუ მე აი ეს თანამაგარი იქნება. რა თქმა უნდა არაფერი. ასენი გავიდნენ ყველა? აუ ნახე არ და რა წესკი ტიპია ბიჭო რა. ზმანი როგორ არ დააგდო. ასარჩევი მაინც დაგვიგდოს. ბიჭო დააგდებს მას მგონი. რამდენი დარჩა? ბიჭო, აბა 1 3 10-მდე ქენი და მერე ვაფშე აღარ გახდა არაფერი დეველოდი რომ ის გამოსვლას. 10 რაღა დასატოვებელია დაო. ვაფშე 10-მდე სულ დაუცი. აუ, ჩემი კი. 8 5 გავა. და დაუცი, დაუცი. მოუნიშნე იქ. და ეგრევე გახსენე. გახსენე ეგ. ოპა, ის 1000 დავაგდით. ეგ ბიჭო, ეს კაროჩი რამდენია? კაროჩი, მოდი ისევე იმასო რა ქვია. მიდი, 100-მდე ავიყვან. ოპა, რა დააგდო ეს? ოპა, მარტო. აია. რა გადაცვალა. დპ იყო მე მგონი? არ ვიცი. დპ-ს ერთი კიდე. მეთქი. აი, რა კიდე. ოპა, კიდე მატერიალი მოიხოდა ბიჭო, რას იძახი? ის. კიდე. და სტოკი, ოპა, კარგია სტოკი, ან აუ, სტოკი. აუ, კი უნდა გავუგრძელო, კიდია რა. კიდე. უეჭველი, მიდი, ეგრევე. აღარ ეგ არის, აბა რა, ბიჭო. აბა რა, ბიჭო. კიდე. აუ, ხო არ დავაი, მასკა. კიდე მასკა, ბიჭო. აი, ეს არა, ეს არა, ბიჭო. ბიჭო. კაი. არა, ბრა. აღარ მინდა ბიჭო რა, არ ეხა მასკას დავხარჯო 8000 UC ძმა, ხო ვიცი? რა მასკა ბიჭო, მიდი მანქანა დავიგდები. აუ, კაროჩე. მიდი ბიჭო, ნუ აღარ 8000 მანქანა გვინდა. ეგრევე სკიპებით, ეგრევე დავა. აჰა, ძმა, 200-მდე გავხსნი. რა დაუბრც, რა სკიპ. ო, ეს არ მქონდა. არა ძმა, აღარ ვსო, არაფერს არ დააგდებს ძმა, ხო ვიცი არა, არ დამიგდებს ძმა რა. მაგას მიჩვენე ეხა მანქანა გავხსნა ძმა, მატერიალები მჭირდა მანქანას დავაპგრეიდებ. უას. ოპა, ეს ერთი მატერიალი მშვენიერი. აქედან სამი მატერიალი ძმა. ავი არა. ბიჭო, მაგრად ყარა, ძალიან მაგრად ყარა მატერიალები. უი არ ყარა. რამდენი გარანტირებული? უი ემ4, სამი მატერიალი. აბა რა ბიჭო. უი აღარა მაქვს. უი აღარა მაქვს. პეტი რა ხარ კი? აუ არა რა, მანქანის დედას ვადე მატერიალის, კაროჩე ეს მანქანა მინდა ძმა. ხო, თან ბიჭო ისე ძველი ძველია ბიჭო, კი. ვაფშე აღარ დავუყიდი, მაცადო. არა, არა, ვაფშე თავისი წავიდეს. ხო, თავი განებე, ყველაფერი. დავაი. რა თქმა უნდა არაფერი. აა ბიჭო, აქ იმას ვეღარ გავიგებთ, ე? M4 დავაგდეთ სკარელი ან რამე რა. იმიტომ რომ ეგ ხო აღარ იმატება ქულებში და პირდაპირ იმაში გადაგვიცვლის. ნუ დატრიალდება მაგ თემაში ხო ბაზარი არა, მაგრამ ის აი რა ქვია. იმას არ ამოკვდებს რა, რამე დააგდო თუ არა და მოლოდინში უნდა ვიყოთ რა. მიდი მანქანა ბიჭო. აუ კაი, ხო არ ხარ, არე მე კი მანქანა რა. ორ სპინში დაგიგდებთ უეჭველი იმას. იცი? რას დააგდებს ორ სპინში? იმ ამის ან ეხა ან ამის წამ ერთი დარჩა მარტო მანქანა ისიც დაგდებაც გვინდა კაროჩე. დანარჩენი ვაფშე ყველაფერი დაითრია. კი. ბიჭო, ოთხი გახსნა გვეყოფა. აუ დავაი, მიდი ერთიც და ეხა უყურებ. ან მანქანა არ ყოფილი და არა უშუალოდ. ან მანქანა არ ყოფილი, ან მანქანა არ ყოფილი. მანქანა დააგდე, ბიჭო, დააგდე. სამჯერ კიდე უნდა დაატრიალო. ბიჭო, არ ყოფნის. აა. არ ყოფნის. მაგრამ ძალიან ცოტა გაკლდება. კი ბატონო. აა არის 80 უსი და რა დააგდო? ეგ არის. აუ, კაი, რა დამორჩა. აუ მეთქი ის დააგდოთ და გამოშტერდით. გეგდოს ეგეც ბარ. ეგრევე. გეგდოს რა. აი ორ წამი დამელოდე. ბიჭო, კაი, გარანტირებული, გარანტირებული. ნუ კაი იყოს არა. არა, ერთად გახსნას ბიჭო, ბარე. აა, ცალე. აუ ვის ხო არა მაქვს ბიჭო? არა მაქვს. იმას დავითრევდი. კაი, პატარა წყვეტა გვქონდეს აქა და დავამატებ, ჯობია რა და გავხსნათ ერთი ათიანი და მე გავხსნათ რა. კაი, წყვეტა გვქონდეს აქა და გავაგრძელებთ. ეგ არის, პაწია იუსებით წავამატეთ და კაროჩე ეხა დაგვრჩა ორი გარანტირებული. ნუ ერთი ათიანს გავხსნით, იმედია მანქანას გავისვრით. აუ ბიჭო, მანქანა მაგრად მინდა. აქ ასარჩევში არის მანქანა. არა, ასარჩევი არ მინდა, მანქანა მინდა. ბიჭო, დიდად აა ეს დაჟე ეხა. მაგარი მახინჯია ეს გადაფარებულზე. სიმართლე გითხრათ, მაგრამ ესე კარგია. არა, მაგარია, ისეც მაგარი და ისეც. აუ არა, ბიჭო, ეს ხო რა მაინც ძველია ხო აზე ხარ. რაღაც დავაგდეთ მე მგონი. ხო, რაღაცნაირად. რაღაც დავაგდეთ ძმა. რაღაც დავაგდეთ. მანქანა იყო. კი. მანქანა რა. აუ. აუ ეგ ტაფა უნდა ურტვას უგაგას თავში, კაროჩე ხო უთხარი ეს ტაფა არ დააგდოს მეთქი. ოუ! კაროჩე რა. ეს გაგას გავუგზავნეთ საჩუქრებში. აი, უცბად ემოთხი, არ უნდა მას ბევრი ლაპარაკი, ისევ განვამეოროთ ემოთხი. აბა რა, ბიჭო, აბა რა. რა მნიშვნელობა აქვს ძმა, ჩვენც მნიშვნელობა არ აქვს, რომელიც გინდა შენი ისა ძმა, ოღონდ? ჩვენცა და ღამეცა. აა, მატერიალი მშვენიალური, უმშვენიერესი ძმა კაცო. ბიჭო, მოიცადე, შეიძლება აქ ერთი ათიანი კიდე გავუშვათ. ოპა, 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 სულ ჩვენი დაყრილებია. დურო, ნახე რა ყარა ბრატ. ოპა, აუ, ამის დავატირე 10 იუსი. იუსი ათიანი რა. შედი მანდ. აი, ახლოში არ ბიჭო, შენ არ გიქნება 60-იანი დაქოლექტებული. რა 60-იანი? აქა? ის უი, ბიჭო, მოიცადე. აგერ არის მა. რას იძახი? აი, ფუ შენ. არა, ბიჭო, გამოდი მაქედან. გამო. ზემოთ ის იუსების დამატებას შედი. ის მესამეში გადმოდე. აი ეგ. ეხლა ამას გამოვიყენებ? აა, მაგას ვერ იყენებ ხო? ეგ ზღვის. დავავიწყე. აი და იქ კიდე რა. კაი, მოიცადე. კაი, დაცვატირე მართლა. კაი, შევდი. ახე არა, ბიჭო. რამდენი გვაქვს? 67, სამს ვიყიდი ეხა. შო, მოიცადე ძმა კაცო. მისიე. აქ რამეს მაძლევს? არაფერს. აა, მოიც კოლექტიო. კი, ეგ არის. კიდე ვერ ავედი ბიჭო? აუ ბიჭო, ვერ მოვიმატებ ის მაქვს ნაყიდი მაქვს ბიჭო, მაიცადე. ეს რა არის? არა, არა, ამას ვერ მოვიმატებ, ორი წუთი. რამდენი დამრჩა? არა, 600, ანუ 6 ერპი მოსამატებელი მაქვს, რომ ის 1000 ავიღო. ეს პოხუ მერე ავიღებ. მაგარია. აი დაამატე მაგ იმას რა ქვია ხე ესე რამდენზე აიყვან ნახე და ვაფშე ეს ხო არ გავუშვათ ე? ეს რა უნდა იყიდოს არ ვიცი. სამი მაქვს, აქედან დაემატება, კაი ხო. მოდი ახლა ვიყიდოთ ჩვენ ძმა, ბევრი ტიკიცობის გარეშე. შეინახე დამიჯერე, შეინახე. რა შესანახი ეგ არ სამი ცალი გვაკვდა ხო? ხო. კი ბატონო. ეგ არის. ინვენტარი, ესა. ჩემი 27 27 მატერიალი მაქვს. 27. აუ, ემ მოდი რა. M4-თან მივიდე ბიჭო. მატერიალის გვერდზე რა არის? ესა? ის არის რა ქვია ტეკენის რაღაც ის ემოციები თუ რაღაც არის. ასარჩევი არის რა და პროსტა იყოს. აი, მიდი რა იარაღზე. კაროჩე. ჩვენ გვინდა აი რომელ კაროჩე, კი არა, ეხა იმ ოთხზე ნა გადმოაგდებინე ბიჭო. დავმაქსო M4? ოუ, ნახე ის რა ქვია. კაი, ზემოთ ადი, ზემოთ. Final forms გადადი. აქ არაფერს. აუ, აქ არაფერი არა გვაქვს ბიჭო, არ დაგვიგდო? 4x მაქვს, ოპა, ეს მშვენიერი სტოკი მაქვს. 4x დააგდო და სტოკი დააგდო. აუ, ყველაზე ბაძი გადამტენი რაც არის, ეგ დააგდო. და აქ რა, ეს მაქვს, კი, ოკეი. ბიჭო, გასატეხია სიმპათიაზე. აი, დავმაქსო. რამდენი უნდა მაქვს? 2, 5, 9, 14, 20, 27 ზუსტად. აუ, კარაბინისთვის არა, არა, არ მინდა, არა, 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 უაზრობაა. ბიჭო, არ. უაზრობა. Kill message-ზე გადაიყვანე და კარაბინიც kill message-ზე აიყვანე ყა დაო. ხო, კარაბინზე გაქვს ვაფშე რამე? რაღაცა მქონდა მე მგონი. მიცადე. არ ქონია kill message-ზე. კაი, ამას ავიყვან. არ გაქვს და მე ტეც კაი, ამას გადავიყვან. ეს ორი ლეველი. ეს სამი ლეველი და ესეც ოთხი ლეველი. Kill message. Kill message-ი დეიდვა სიმონ. კაი, აქ რა გვაქვს? საპრესორი გვაქვს, რაც მთავარია 8x გვაქვს, სტოკი გვაქვს. ახი რა ლამაზია ბიჭო. ძალიან მაგარი. რა არ მაგარია მე. ბიჭო ეს. მე დავატირე მაგას. აბა ბოლო გვაქვს ეს. ეს არის Final from ეს loot crate. მოდი სასწაული გადამრიე, არაფერი არ არის. კაროჩე, კიდე აქ მოიცადე ეს. ხო, არის რა. კაროჩე, უზი მინდა, უზი არ მაქვს, კაროჩე, უეჭველი მინდა. ეს ორი, ეს სამი და ესეც kill message. აი ეს უზი სად იყო ბიჭო, რა დერს კი უზი? იმაში იყო, რა ქვია. ეხავე გეტყვი, მიხვდები. აი. Final Form. აი იმ რაღაცა იყინულის თემაში რა. ხო არის. ვიკინგების თემა რო იყო. მიდი აბა ემ. და ჯოკერი დავუაპგრეიდოთ? რა ვინმე ჯოკერი მე ვასე. ვაფშე რას ვფიქრობ ეხა იცი? ემ კაი, მაგას ჯოკერი მაქვს უკვე. სკარელი. შემდეგ ხო, სკარელი არა მაქვს kill message-ზე. არც ერთი, არც ერთი, არც არ მეორე. ყავს მაშინ რა, ან ვაფშე დაფიქრება არ უნდა სკარელი გლიჯე ბრატ, იქ ორი გაქვს ესე M4. ხო, მოიცადე ოღონდ ხო, ორი წამი ბრატო, ხა ეს სკარელი ხო არ დავუაპგრეიდო? აუ ესე ძალიან დერს კი ეს ვაფშე აი აუ ორივე. მართლა გითხრა ნახე. აუ ორი წამი იმ სკარელზე რაღაცეები მაქვს მოიცადე ძმა კაცო. ეს რატო გირჩევია, იცი? ისა რა ქვია, აუ არა, დიდი აუ არა ის ჯობია. ჯოკერის არის M4. ამას ყველაფერი ჯოკერი და სკარელი ჯოკერი აღარ რა. აჩი შენი ხმა არ ისმის ძმა კაცო და ვინმემ გვითარგმნოს, იმიტომ რომ არ მესმის. ბიჭო, ანუ რას ვიძახი რა, სკარელი არ გინდა, M4 გაქვს ჯოკერი, სკარელი ჯოკერი აღარ გინდა. გირჩევია ეს ავიღო. ეგ სკარელი, აუ ეს ძალიან დერს კია ბიჭო. კაი და კარგად ყოფნის რა ზუსტად 9 მატერიალი დამრჩა. ეგ არის. Kill message-იც მოიხო და მშვენიელური ბიჭო. კაი ბიჭო, ძალიანაც რაღაც ცუდი არ იყო. ასე თუ ისე რაღაცა მოხდა არა, პროსტო არაფერი, ისეთი არაფერი არ ყარა რა. ნუ რაც უნდა დაეყარა მართლა. მე უფრო მეტს ველოდი სინათლებით. ბიჭო, რას იძახი ძმა? 50 კაში? ო ეს რა თან დგომიც როგორი აქვს ბრატ. დგომიც კარგია კი ბატონო. პროსტა მანქანა რო დაეგდო, მანქანა რო დაეგდო, ვაფშე იდეალური იქნებოდა ეს სპინი ძმაო. ამით გავხარჯეთ რა ყველაფერი სიმონ. კაი, წავედით ეხლა და გავრაშოთ. ირჟავი კი წავედით ეხლა უნდა გავრაშოთ სიმონ, გასარაში გვაქვს, გველოდება ხალხი, უნდა გაიტესტოს ეს ყველაფერი. კაროჩე მეგობრებო, ეს იყო და ესა 50 კაში. ესენი დავაგდეთ. პატარა ხარვეზი გვქონდა, ბიჭო, დუროს თუ დააწყებინე, დუროს დაამთავრებინე, კაროჩე რა. ნუ მოკლედ ტყვით ეს, მოკლედ გეტყვი და დურო შენ დაგამთავრებინე ძმა კაცო. ნუ პატარა ხარვეზი გვქონდა, რაღაცები არ ჩაიწერა. ფიზიკურად ვერ ჩავწერთ, იმიტომ გაგვიჭედა. PUBG-ს აქ რაღაც ხარვეზები რემედია გამოასწორებენ. სხვა ეს პირველი ვიდეო იქნება და შემდეგში კიდე შემოგთავაზებთ, შენახული მაქვს აქ კიდე რაღაც ყუთები იუსების, ხუთი ცალი. იმედია ძაბლომა დაიყრება, რომ ახალი სპინისთვის გქონდეს მზად ყოფნაში გილტი შეიცვლება 20 რიცხვში, როგორც ვიცი. და გილტისთვის მოვემზადოთ რა, ახალი გილტისთვის. So, მეტი არაფერი დალაიქეთ და გამოიწერეთ არხი, რომ უფრო უკეთესი და უკეთესი ვიდეოები შემოგთავაზოთ. დურო დასრულებას შენ შემოგთავაზებ, კი და შენ დაგასრულებინებ რა მოგთავნებას. დაწყება ხო გახსოვთ, მაგრამ დაწყება როგორ დავიწყე? ხო. დაამთავრე.